მე ვარ თემურ შალოშვილი, ბიოგრაფი ლივინგის, ხარისხის კონტროლის და მართვის ხელმძღვანელი. დღეს გიზიარებთ ჩვენი პირველი პროექტის საკენის ამჟამინდელ მდგომარეობას. თავდაპირველად მინდა ხაზი გავუსვა იმას, რომ ჩვენი გუნდი ყოველდღიურად მუშაობს იმისთვის, რომ თქვენი მომავალი სახლი იყოს არა მხოლოდ ლამაზი, არამედ უსაფრთხო, გამძლე და რაც მთავარია მაღალი ხარისხის. ჩვენ პროექტ საკენზე დასრულდა პარკირების, საოფისე და კომერციული სართულების მონოლითური კარკასის მშენებლობა. მთლიანად სამშენებლო ფართი 91,000 კვადრატული მეტრია. დასრულების შემდეგ 36 სართული იქნება. აქედან 14 სართული უკვე აშენებული გვაქვს. ასევე უკვე დასრულდა პირველი საცხოვრებელი სართულის გადახურვის მოწყობა, რაც ძირითადი შენობის მე-12 სართულს წარმოადგენს და მიმდინარეობს მეორე საცხოვრებელი სართულის გადახურვის მოწყობის სამუშაოები. ამავდროულად მიმდინარეობს შიდა ბლოკის ტიხრების, გარე ფასადის ვიტრაჟების და საინჟინრო სისტემების მოწყობის სამუშაოები. ასევე დაიწყო ლიფტების მონტაჟის მოსამზადებელი სამუშაოები. ჩვენ მხოლოდ სერტიფიცირებულ მასალებს ვიყენებთ და მკაცრად ვაკონტროლებთ საერთაშორისო სტანდარტებს. ჩვენ დანერგილი გვაქვს თანამედროვე ხარისხის კონტროლის სისტემა, რაც საშუალებას გვაძლევს რეალურ დროში ვაკონტროლოთ შესრულებული სამუშაოების ხარისხი. ამისთვის ვიყენებთ ავსტრიულ პროგრამას PlanRadars. ეს არის ციფრული პლატფორმა, რომელზეც ხდება პროექტის ხარისხის კონტროლი და მუდმივი კომუნიკაცია შემსრულებლებთან. ჩვენი მიზანია მშენებლობის პროცესი იყოს მაქსიმალურად გამჭვირვალე. ყოველდღიურად მუშაობთ და მივყვებით თითოეულ მშენებლობის დეტალს იმისთვის, რომ მივიღოთ სრულყოფილი სახლი საცხოვრებლად.